შენდესის ორასმეთორმეტე სკოლის მოსწავლეებმა იუსტიციის სამინისტროს თანამშრომლებთან ერთად ბარათაშვილის ხიდის შეღებეს, ხიდის საფეხმავლო ნაწილის წარწერებისგან დასუფთავებისა და რესტავრაციის იდეა სკოლის მოსწავლეებს გაუჩნდათ. მოხალისეებს საჭირო ინვენტარის და საღებავის შეძენაში იუსტიციის სამინისტრო დაეხმარა, ისინი მოსწავლეებთან ერთად სამუშაო პროცესშიც აქტიურად მონაწილეობდნენ. პროექტის მიზანი სკოლის მოსწავლეებში სამოქალაქო აქტივობის დაზრდა და ახალგაზრდული იდეების ხელშეწყობაა. თან გადავწყვეტ ბავშვებს დავხმარებოდით და მათ ერთად გავაკეთებდი ეს აქცია მოგვეხადა ბარათაშვილის ხიდი, რითი ჩვენი ქალაქი გაცილებით უფრო ლამაზი გახდება. ჩვენ 212 საჯარო სკოლიდან დღეს მოვედით და გავალამაზოთ ბარათაშვილის ხიდი, მოვაშოთ ეს წარწერები, რომ ძალიან ამახინჯებ ჩვენი აზრით ხიდს.